ვინ არის თინეიჯერი, რომლის ძალიან ცოცხალი პორტრეტიც გვიყურებს ახალი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნიდან? ეს ეუტიქესია და მუმიის პორტრეტს წარმოადგენს ეგვიპტის ქალაქ ფაიუმიდან. მისი სახე 3/4-შია წარმოდგენილი, მშვიდად იყურება მაყურებლისკენ. თეთრ რომაულ ტუნიკაშია გამოწყობილი, რომელსაც იისფერი ზოლი გასდევს. სადა, მოკლედ შეჭრილი მუქი წაბლისფერი თმა და მეტყველი თვალები აქვს. საყელოს ქვემოთ შესრულებული წარწერა ბერძნულ ენაზეა. ფაიუმის პორტრეტები რომაული ეგვიპტის მრავალ-ეთნიკური და მრავალკულტურული საზოგადოების ნიმუშია, შესრულებული ენკაუსტიკის, პიგმენტის, ცხელ ცვილსა და სხვა ზეთოვან და წებოვან ნივთიერებებთან შერევის ტექნიკით. მოცულობითი ფორმები, შუქჩრდილი, სიღრმე, ფაქტურა, ათი-ნათები, განსაკუთრებით თვალის ბრწყინვალების გადმოსაცემად, მიუთითებს, რომ საქმე გვაქვს არა ტიპურ ეგვიპტურ, არამედ ანტიკურ მხატვრულ ტრადიციებთან. ამის მიუხედავად, ფაიუმის პორტრეტების დანიშნულება ეგვიპტური იყო და სიკვდილის შემდგომ საიქიო ცხოვრების რწმენას უკავშირდებოდა. ინახება ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ მუზეუმში. თუ ჩემი კონტენტი მოგწონს, გამომყევი. მადლობა.